ეს დროს მართლა ვეღარ გავჩერდი სახლში, იმიტომ რომ აღფოთებული ვარ, არ შეიძლება ამ ადამიანის ეს ყოველდღე აქტარება. ეს არის ადამიანი, რომელმაც ძალიან მოკლე დროში მოახერხა ქვეყნის უსაფრთხოება. ყველაფერს რო თავი დავანებოთ, რაც ყველაზე მთავარი და სტაბილურობა ქვეყანაში და არ ვიცი, აი როგორ შეიძლება ამ ყველაფრის არ დაანახო, არ დაფასება. ეს არის მხოლოდ პოლიტიკური ნიშნით რაღაც. ძალიან ცუდად ვიცნობ, უბრალოდ გამარჯობით. არ ვიცნობ ამ აქ არ მომძრავებს ახს პირადი ურთიერთობებს გამო არ მომასული. ვარ მომასული როგორც ჩაოლებრივი მოქალაქე, რომელიც მართლა ვღელავს საქართველოს მომავალს და იმის ნაცვლად რომ საქმე გაკეთდეს, მინდის ახს პოლიტიკური დევნით დაჭერები და ეს შორს ვერ წავალოთ. სამწუხაროდ მე ესე ვფიქრობ.